მოდის კრიტიკოსები, ბლოგერები, ბაერები, საერთაშორისო სტუმრები, დიზაინერები და ქართველი სელებრიტები დამღლელი 5-დღიანი მოდური აურზაურის შემდეგ ჟურნალ Hello-ს მიერ ორგანიზებულ after party-ზე მოიღარეს თავი და გულიანადაც მოილხინეს. აქ უკვე დრო ჰქონდათ იმისათვის, რომ საუკეთესოები გამოევლინათ და შეფასებები გაეკეთებინათ. Fashion Week, ჩატარდა ძალიან კარგად. ბევრად იგრძნობოდა დიზაინერები, რომ ბევრად დაიხვეწნენ. ადრე თუ უფრო ხშირად ხმარობდნენ შავფერს. ამ სეზონზე ბევრად მრავალფერადი კოლექციები იყო წარმოდგენილი. ჟურნალმა Hello-მ არაერთ ცნობილ და საინტერესო სტუმარს მოუყარა თავი, მაგალითად, როგორიც არის ლიკა ალადაშვილი, რომელიც რუსეთში ერთ-ერთი წარმატებული დიზაინერი გახლავთ და ასევე კეტა თოფურიას მეგობარი. დიზაინერი Mercedes-Benz-ის მოდის კვირაულის ფარგლებში მოდელის ამხუაშიც ვიხილეთ. მისი ბრენდი Lika for Lika რუსულ ბომონში პოპულარობით სარგებლობს. რამდენიმე წლის წინ ლიკა ალადაშვილმა ფეხსაცმლის ხაზი გამოუშვა და მისამ წამოწყებას გამორჩეული წარმატებას ხვდა წილად. Timberland-ების სტილში შექმნილი Lika for Lika-ს ფეხსაცმელი პირველად კეტა თოფურიას ფეხზე გამოჩნდა და მალე ისინი Nicola Gogonas Carter ოცნებას გახდა. მე მესწრებოდი Nikolas Grigoriani, Diana Guariani, Besari Onse და D. Alexandri Gambo Vioti როგორც მოდელი. ნუ რა თქმა უნდა, გვანცა ჯანაში ეს კოლექცია დავწესდით, ავტოცვინის რაც ნახე, ყველაფერი ძალიან მომწონა და ვფიქრობ, რომ იყო ძალიან ტენდენციური და ლამაზი კოლექცია. მოდის კვირეულის after party-ზე ირაკლი ფირცხელავას შევნიშნეთ, რომელმაც დიზაინერებთან დაკავშირებით საკუთარი შეფასებებიც გაგვაცნო. ვიყავი Besari Onse-ის ჩვენებაზე, ძალიან კონცეპტუალურია, ძალიან მომეწონა. მე ვფიქრობ, იმენა სოფლიოს დონის დიზაინერი ყავს ჩვენ. და შედანია კი ახალი იმიჯით გამოცხადდა, რომელმაც ეს ცვლილება მოდის კვირეულისთვის კერძოდ Besari Onse-ის ჩვენებისთვის გარისკა და არც უნანია. იმდენად მოსწონს ახალი სტილი, რომ ფოტო და ვიდეო კამერებთან თამამად პოზირებდა. ჩემი ვარსკვლავობა ეს ექსპროდად ბოლო დღისთვის გადავწყვიტე წინა დღეებში, ანუ პირველი 3 დღე მოდის კვირეულის ვიყავით ჩაოლებრივი თამთა და მე უკვე ბოლო დღეს რაღაცა ეს ექსპროდად მომიდა, რომ სხვანაირი სტილი შემეცვალა. ნუ იდეაში ისედაც შემეცვალა იმიჯი, მაგრამ ეს ბოლო დღისთვის რაღაცა სურპრიზი გავაკეთეთ, თან ბესოს დიდი თხოვნა იყო Besari Onse-ის, რომ ძალიან გთხოვო, ჩემი ჩვენებისთვის მოკლე შეიტარიოთ. მოდი ნუ ესე ვთქვით, გავიხვალისწინოთ ჩვევები და ასევე მოგის ერთ-ერთი წარმომადგენელი არის აქ საქართველოში და მასაც ფოტოსესიის გამოცდავთ ახლა ამ ხელა ექსპერიმენტს, იმიტომ რომ ჩემთვის ესეთი რადიკალური ცვლილება ცოტა არ იყოს მიუღებელია, იმიტომ რომ მოდელი ვარ. მოდელებისთვის მოდის კვირეული დამღლელი დღეები აღმოჩნდა, თუმცა ამავდროულად სასიამოვნოც. ჩვენებაზე აქტიურად იღებდა მონაწილეობას წარმატებული ქართველი მოდელი Marisha, რომელიც ცოტა ხნის წინ Chloe სარეკლამო კამპანიაში გადაიღეს. ასევე ბოგის ონლაინ გამოცემის ყურადღება დაიმსახურა და გამოვიდა პარიზის ერთ-ერთ მოდის კვირეულზე ისეთ ტოპ მოდელთან ერთად, როგორიც არის დოუცენ კრუსი. მე ფავორიტი დიზაინერი როგორც ასეთი არ მყავს, ანუ ყველასთან ძალიან მიყვარს მუშაობა და ყველა რაღაც განსხვავებულია და გამორჩეული, ამიტომ მე პირადად ანუ ეს ვერ ვიტყვირო, ან საყვარელი დიზაინერი მყავს, ან ვიღაცასთან მიჭირს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, დიზაინერები ატარებდნენ კასტინგს და განსაკუთრებულად გამოყო Besari Onse-ს, იმიტომ რაღაც განსხვავებული ძლიერი ქალის ლუქები ჰქონდა და აღფრთოვანებული ვარ მართლა მის დასასრულს. Suddenly he hit me hard. დამღლელი დღეების შემდეგ Hello-მ საკმაოდ გლამურული ივენთი მოაწყო. ავთანდილმა განსატვირთად კვლავ ცეკვა ამჯობინა. დიზაინერს არც დათო და ანა იმედაშვილები ჩამორჩნენ და რომანტიკული სივრცე მოიწყვეს. ცნობილ ქართულ სელებრიტებთან ერთად უცხოელი სტუმრებიც კარგად ერთობოდნენ. მე თავად ვარ მომხმარებელი ჩვენი ქართველი დიზაინერების კოლექციის და ძალიან ამაყი ვარ, ესეთი კარგი პროდუქტი იქნება საქართველოში. მე დიდად არასოდეს არ ვიყავი ჩართული, ეხლა მომიწია რომ დავაკვირდი ამ სფეროზე, მინდა გითხრათ რომ გაოცებული ვარ ორგანიზებულობის ხარისხით და გაოცებული ვარ იმით, რომ ჩვენთან ასეთ პატარა ქვეყანაში, ქვეყანას რომელსაც ამდენი პრობლემა აქვს, არსებობენ შემოქმედი ადამიანები, რომლებიც მართლა ძალიან მაგარ რაღაცებს. დაჭაობა Hello-ს ქონდა ბედნიერება, როგორც პარტიებს და მეკა გაკავდა. ძალიან ეციან ძალიან კარგი იყო. არ შეუძლებელი 5 დღე გვაჩუქა მეცნიერს ხეში ვინკმა და კიდევ ერთხელ დამტკიცა რომ არის პროფესიონალების გუნდი და ძალიან კარგი. I know all about you. საღამოს მუსიკალურად DJ ატუკა აფორმებდა შეგახსენებთ რომ DJ-ის ინტერვიუს Hello-ს ამთვის ნომერში გაეცნობით. Hello ეს არის ჟურნალი, რომელიც ახალგაზრდა წარმატებულ ქართველ ადამიანებს აქტიურად აშუქებს. You owe me everything.